Ațianii de sacmeze dacă avul decanos brali da umdim da procuraturam decanos Gheorghe Mamalazis sacmis gamuzieba da srula da sa samartlos gadasa. Uțcabis informații gamuziebi dat gindarom bral de buli decanozi ganzrah plelobas amzadeb da angarebi tanam de obrivim gomare obisa da materialuri sargebli șenarciunebis motivit. Sandro Todadze mușa obs temaze Sandro ambrale ulobis dantki cebi șemtkhovaši rae mukreba decanos. Brali ახალი ფორმულირების მიხედვით, რომლის თაობაზეც პროკურატურის მიერ გავრცელებული განცხადებიდან გახდა ცნობილი, ბრალდებულ გიორგი მამალაძეს ბრალის დამტკიცების შემთხვევაში 16-დან 20 წლამდე ან უბოდო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მთავარმა პროკურატურამ განცხადება რამდენიმე საათის წინ გავრცელდა, ის საკმაოდ ვრცელია. უწყების ინფორმაციით, ბრალდებული შორინა თეთრუაშვილის მკვლელობას ანგარების მოტივით გეგმავდა, სწორედ ამიტომ მას ახლა გამოძიება 100 სისხლის სამართლის კოდექსის 19-ის ცხრმუხლის მესამე ნაწილით ედავება. განცხადებაში ასევე საუბარი არის დანაშაულის იარაღზე, როგორც უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაშია ნათქვამი. ბარგის ჩხრეკის, ბრალდებულის ბარგის ჩხრეკისას ამოღებული ნივთიერება გახლდათ ნატრიუმციანიდი, რომელიც უწყების განცხადებით საკმარისი იყო რამდენიმე ადამიანის სიცოცხლის მოსასპობად. ასევე განცხადებაში ნათქვამია, რომ გამოძიებამდე გავრცელებული ვიდეო ჩანაწერები, რომელიც პროკურატურამ რამდენიმე თვის წინ გააგრძელა, მათ ჩაუტარდათ შესაბამისი ექსპერტიზა და როგორც უწყება ირწმუნება, მათი ავთენტიკურობა დადგენილია. Საქართველოს მთავარმა პროკურატურამ დაასრულა გამოძიება ბრალდებულ გიორგი მამალაძის საქმეზე, რომელიც არსებითი განხილვის მიზნით წარიმართა თბილისის საქალაქო სასამართლოში. ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ საქმე გვაქვს ანგარებით, თანამდებობრივი მდგომარეობისა და მატერიალური სარგებლის შენარჩუნების მოტივით განზრახ მკვლელობის მომზადებასთან. Რის გამოც გიორგი მამალაძეს დაუმძიმდა ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 18-19 მუხლის მესამე ნაწილის გეგფე პუნქტით, რაც გულისხმობს განზრახ მკვლელობის მომზადებას ანგარებით, ხოლო საჯელი სახით ითვალისწინებს 16-დან 20 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას. Ამავე საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა გაიმართება 2017 წლის 5 მაისს. Procuratorii smiert gazgăuțele bulgarești, băsăde gamoichma ura, bralăbuliș advocate Mihail Ramișvili am bopsram, șorin tetrușvili să patriarcoși arăresis pironă ba, romelsat 600 zloc condes raime bergete bi, romelim epiris tandobepse danishnastan, dacă ușire bit advocate, misi datus creșm copși arăs, misu danașul băși arăs, tărtmune bolida, am bopsram să samartlozi amis dantkite băs coila zaliceți ba. Șorina Tetrușvili, Araneri, Tanam de Ubargaci, Mirucu, uite, audes, vin, sadrum, Tanam de Ubazuna Danișnu, se sam hold on hold patriarhis prerogativă. La ce hebam, Sianidis Armucenas, ho? Sianidis Armucenas, tvorii dat genului sa etotu izgan, rodis sa ce izgan. Ce ulebriot, cu ehneba sa sa martlu procesi, da ce ulebriot, mi-o cobi, ce unii dați usco șopis, interese bis dat sos, da mi-o udă nașa ulobis, da-mi tot ce vorbe. Procuratura m-am tot sus, da-mi cinci, tau si bralis sa fuzulia mi Procuratorii smier, armosat, gende, amosat, mtkice, bule, bebze, ci s-a putzueli arax, s-a patriarchos iuris, rogorc, edișer, karčava, magnișna, istailo deba, s-a samartlo proces, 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 s-a samartlo მე არანეერი საფუძველი ამ ეტაპზე ეჭვი შევიტანო კონკრეტულ მტკიცებულებებში არ გამაჩნია, ვინაიდან როგორც მოქმედი ადვოკატი მტკიცებულებებს შეაფასებს და მათ დასაშვებობის საკითხი პირველ რიგში განიხილება წინა სასამართლოს ხდომაზე. პროკურატურა აქ მიანიშნებს, რომ ეს ციანიდი არ იყო კონკრეტული თავისი დოზიდან გამომდინარე ერთი პირის მიმართ რაიმე დანაშაულებრივი ქმედების კვლობის განხორციელებისათვის, არამედ რამოდენიმე ნიმე პირის მიმართ შესაძლებელი იყო დამდგარიყო მძიმე შედეგი. ამიტომ საინტერესოა აქედან გამომდინარე, ხომ არ გამოიყო ცალკე წარმოება სხვა პირთან მიმართ, ან შესაძლო პირთან მიმართ სისხლის სამართლის საქმე პროკურატურაში.
Im შემთხვევაში თუ პროკურატურის მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები სასამართლოზე დაძლევს ალბათობის მაღალი ხარისხის სტანდარტს, სასამართლო უკვე დასაშვებ მტკიცებულებად ცნობს მათ და საქმეს უკვე არსებით განსახილველად გადასცემს სხვა მოსამართლეს, ამის შემდეგ კი დაიწყება საქმის არსებითი განხილვა. რაც შეეხება წინა სასამართლოს ხდომას, როგორც უკვე მოისმინეთ, ის თბილისის საქალაქო სასამართლოში 5 მაისს არის ჩანიშნული. Mădlobă, Sandro, Sandro, tot de-aia.